Mă găseam în vicin, mă zice, pa se vede ce mă carche, bă, ce nu-mi șoaniere, bă. Trebuie să-ți încălă că tu să te cași la raton, picrop, masă. Ești ca mod că, bă, ești cași la zi situație, și rău să te aușuat, nu, te avi stavat, că rău să ca tu urtă iertu, bă, da, picrop, da, să știu, ne, că te avi stavat, mă gram. Are situație, rău să te aușuat, ar zginahe adamiani situația, ar trebui mult să rebe ca internetul să șoale, bet ansa, tu și adamiani ca ar are su cu divihani et consoru, bet nu, o la stare situație de ubrod, chit cu tai ratom, picrop, masă. Ha? Te roi schit cu ai setiero, și la Google de consultație zi mă las, ne chit trebuie, roi ratom, picre, bare, poate. Avi da celebi maga mai sa inzuri pici gite za hesro ar minda vi picru maga picru obzor bravo da vi picru rato rato da pecha mi minda gala petro uproro gori se tei vidu pari nako ce mu uzebnet nako tko na energii ce rachte bat kvensiv ce se sa erte da mere Kone koje smo bili u Kithot, ratom gdje pikrebat. Ratom ghe picrebat. Na hot vin mo vite dres cent an ho. Aha, ai e greve mo vita. Mo vita e greve. Ma le piste do pale mo vita e greve. Na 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 hot. A gogo pira შეიძლება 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 გითხრათ. Აქ არის თქვენი ენერგია. Ანუ თქვენ სხვა თქვენ გეძებს და არის რამდენიმე ვარიანტი. Ნახეთ, ეხლა რა ხდება. Შეიძლება თქვენ რას ფიქრობთ? Აქ მართლა ფიქრობთ რა, ან ბევრს ფიქრობთ. Რომ შეიძლება ზოგი თავსა და ნაშაულებს თუ დაუშვათ ამ ადამიანთან რამე არ შედგა. Შეიძლება კიდე ეგეთი ვარიანტი იყოს, რომ უკვე განვიკურნე. Დიდი ხანი არ არის თქვა ურთიერთობა და უკვე სხვანაირი გაქვთ, შევიცვალე, ეგეც შეიძლება იყოს. Აქ კიდე როგორი მომენტი არის, როცა რატომ თქვენ ძალიან საინტერესო მოიცადეთ. Într-o armudă, s-a tumbat ro. Ara, kishe mi zliot cu atro, e da kalia tkuni. Da da kalta na la isra shuashi, ho? An da kalia tam hart, an suica de tratam, gepi kriva de masa, ho? Ai upro iz momente, da hat? Ak upro ratom gac mude s luguri da nasha ul, a da nasha ul tkuen tas, ro me ehla marto imit on var, rom tavis droze, argavak eti ragaca na bijie, იმისათვის რომ ყოფილიყავი ბედნიერი. Რაიგეთ რა ხდება? Კიდე მეორე მომენტი არის იმისი, რომ მე ყველაფრის მიუხედავად აი მარტო რო ვარ, ჩემი ცხოვრება მაინც კარგია. Ანუ აქ არის რაღაც ორნაირი თემა მოდის რა, ისეთი მეებში ხართ რა. Მაგრამ კიდე როგორი მომენტი, კიდე მესამე მომენტი არის ის, რომ დიდიხანია მარტო ხართ და გინდათ რომ სიტუაცია შეიცვალოთ და ნორმალური კარგი ურთიერთობა ჰქონდეთ და გამიჩნდა ხოლმე ბეცახი მიკითხებით იმაზე რა ქვია მეფის აბა მოდეთ ნახოთ რა მეფი ვაფშე საერთოდ გამოჩნდება ვინმე ну ახლა ხა იცით რა თქვენ ძალიან რაღაც დიდი ტრანსფორმაცია გამოიარეთ აქ არის როგორი სიტუაცია იცით რაღაც მოდის იმენა არსულიდან რაღაცა ისტორიას მიყვებით თქვენ აქ მე იცით როგორ აქ შეიძლება იყო მართლა რაღაცა სერიოზული კარმული ურთიერთობა მოდით ასე გითხრათ კარმული ურთიერთობა სადაც მართლა ქონდა თქვენ ანუ როგორ ისეთი ურთიერთობა სადაც ძალიან დიდი მიჯაჭვულება ქონდათ თქვენ იყავით ძალიან ძალიან ამ ადამიანზე თქვათ აი აი როცა არ შემიძლია მის გარეშე, მასთანაც არ შემიძლია, ეს არის კარმულის დივიზი რა.
როცა ადამიანთანაც გიძნელდება ურთიერთობა და მის გარეშეც გიძნელდება. აი ეგეთი მომენტი მოხდა და რაღაცა შეიცვალოთ, გაიარეთ თქვენ ეს ტრანსფორმაცია თყობა, დაძლიეთ თქვენ ეს პერიოდი. შეიცვალა რაღაც სიტუაცია, დარჩეთ თქვენ მარტო, მაგრამ მაგეთ უბედური არ ახართ, მაგეთ თქვენ ხართ, აი მარსა შემიძლია თქვა, რომ აი ну გამოჯამრთელებული, მოდით ასე ვთქვათ რა. აქ ადამიანი არის იმენა გამოჯამრთელებული თითქოს და ეხლა მე ვარ ქალი, რომელიც უკვე აი კარგად გრძნობ თავს და მე თვითონ მართავ ჩემ ცხოვრებას. აი აქ რაღაცა ეგეთი ისტორია არის, მაგრამ ეთყობა მაინც გეფიქრობათ, მაგრამ ეს ადამიანიც არ ჩანს აქ. მე ფერო დავინახოთ, ხო? კი, აქ ახლა როგორ არის, იცით? არჩივანის წინ იდეგი და ფიქრობდეთ რა გავაკეთე, იყო მოდიშით ვიყო უბედური თუ ვიყო ბედნიერი. აი ესეთი მომენტი. აჰ, კი, აი ნახეთ. აჰა. ბატონო შეიცვალა ყველაფერი და ბოტონ კაროლი კუპკა ფრეშოლ. კი ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო, წარსულს ჩავაბარე, მაგრამ მაინც ვფიქრობ. თითქოს როგორ არის, იცი, აქ შეიძლება იყოს ცოტა ესეთი სინანულის მომენტი, რომ აი ხო შეიძლებოდე რომ ყოფილიყო ყველაფერი კარგად. ხო? აი ეს ну, აქ რა არის, იცით, ეხლა უეჭველი, რა თქმა უნდა, ეხლა კარმული ურთიერთობა. ეხლა ვინც პირველად შემოვიდა ამ არხზე, მინდა გითხრათ, რომ მე მუშაობ უფრო კარმული თემებზე, ну, ასე ურთიერთობებზე. მე მქვია ვალენტინა ბარბაკაძე, მე კარმული ტაროლოგი, ფსიქოლოგი, ენერგოპრაქტიკოსი. და ჩემ არხებზე უფრო ლაპარაკობ და მუშაობ აი ესეთ სულების დონეზე ურთიერთობებზე, რა. კიდე რა არხები მაქვს, შეგიძლიათ ნახოთ ჩემს გვერდზე. იმიტომ რომ ახლა ნახეთ აქ რა ხდება. კარმული ურთიერთობა, მე გეუბნები თქვენ ახლა, ну, ჩემ ვიდეოებში სულ გეუბნებით, რომ იცოდეთ, რომ გოგები რომ ეკითხებიან, როდის მთავრდება. ახლა ნახეთ რა ხდება. საერთოდ კარმული ურთიერთობაში არის ისეთი მომენტი. შეიძლება, იმიტომ ის იმისთან მიჯაჭვლება ხდება, სად არის ჩვენი ბატონი ეშმაკი? აქ სად არის წეწავი და წეწავი და აჰა, ნახეთ. აი როგორი თემა არის რა. ადამიანები არიან ისე დონეზე ერთმანეთთან, რომ ძალიან უჭირთ განშორება, ხო? მაგრამ კარმულში როცა არის აი ხშირ შემთხვევაში არის როგორი სიტუაცია, იცით, როცა აი უფრო მეტე სანერვიულო ხდება, რატომ? იმიტომ რომ ეხა რა არის, იცით, ყველას მოსწონდა რა, რომ კომფორტული, ნორმალური, კარგი ურთიერთობა, ბედნიერი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი რომ მოხდეს, ამისთვის არის საჭირო რომ უნდა გაიზარდოს სულიერად, რა, აი მინდა სულ თქვენ ეს აგიხსნათ, იმიტომ რომ არც ერთი პარტნიორი არ შემოდის ჩვენ ცხოვრებაში ყველა უბრალოდ. ყოველთვის ის მოდის იმისათვის, რომ ჩვენში მოხდეს რამე ცვლილება, უბრალოდ რაზე უნდა იმუშაო, ხო? კონკრეტულად შენ, აი იმიტომ მე როცა გაშლას ვაკეთე პირაც, ხო? მადრიცასაც ვურევ, ასე ვთქვათ, ხო? რა არის მადრიცა, თუ არის პირველად თუ ხარ, არის მე ხო? არხეც შევქმენი ცალკე, სადაც მაღაზე ხსნი, რას ნიშნავს და ნელ-ნელა კიდე ბევრ რაღაცებს მოგიყვებით მან. თუ არ დამთავარი გვერდზეც არის დამაგრებული ვიდეო. და ნახეთ. ანუ სული როცა მოდის, მოდის იმისთვის, რომ განვითარდეს, ხო? ამისათვის ჩვენთან მოდიან ახლა ყველაზე რთული არის რა განვითარება, რა თქმა უნდა, პარტნიორთან ერთად, ხო? იმიტომ რომ ეს სიყვარულზე დამოკიდებული, გრძნობებზე დამოკიდებული. და აქ ახლა კარმული ურთიერთობაში ხა ნახეთ, როცა დაუშვათ ეწინააღმდეგები და ვერ ხვდებით დაუშვათ, ხო? ეხლა მაგალითად არ ვიცი რა უნდა შევცვალო, მე ეხლა ვიქცევი ნორმალურად, მე ყველაფერს კარგად ვაკეთებ, მე არაფერს არ ვაშავებ, მე ვარ ასეთი მშვენიერი კაი გოგო, ხო? სიტყვაზე ან ბიჭი არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ურთიერთობა არ ლანდება. ზოგი ძაღაცა აი ხასიათებში რაღაცნაირად ვერ უგებთ ერთმანეთს, ხო? აი რატომ და რისის, მაგრამ ამავე დროს ვერ შურდებით, ხო? აი რა ხდება? აი იმიტომაც როგორც ფსიქოლოგიურად ეს ძალიან ძნელია ამისი ახსნა და აქ არის ძალიან ადვილი გასაგები ყველაფერი, იმიტომ რომ აქ ადამიანები ნახეთ იმისთვის, რომ სულიერად უნდა გაიზაროთ, უნდა განვითარდეთ, ანუ ეს როგორ შეიძლება ხდებოდეს, თუნდაც ელემენტარულად, აი სულ მაგას გეუბნებით.
elementarული საიდან შეგიძლია დაიწყოთ თქვენი ცვლილებები, წაიკითხეთ რამე, აი მართლა ფსიქოლოგიაზე თუნდაც, კაცმა ქალის, ქალმა კაცის. ეს იქნება თქვენი პირველი ნაბიჯი იმისათვის, რომ გაიგოთ ვინ არის ეს უცხო პლანეტელი კაცი და კაცის ვინ არის ეს უცხო პლანეტელი ქალი. გაიგეთ, ეს არის ორი პლანეტა და უნდა გაიგოთ. Dar uite și gaiercuri de mihude de es uțcu planetele vinaris. Și în zvorba și mereu upro neunela, neunela, gagi advildebat urtirte, barat cum au de echla șeleba adre, are o oameni seșoale, echla im din seșoale baris, rom gaie cu urtirte bazi, bevri ragaze, da olazim tavari aris, da olazir tuli samușau, mi-o otis magas vamu, baris urtirte ba. Ეს არის ყველაზე რთული, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ამ დროს როცა ეგ არ არის ჩვენ ცხოვრებაში, ეგ ძნელი, როცა არის, ეს არსეს არ არის ადვილი, ხო? რა თქმა უნდა, მე არ ვიხები, ხა მაგალითად მონათა სალისულებს, ხა იმათან უფრო ადვილად გადიან ეგენი თავის ცხოვრებაში, როცა ერთმანეთს ეხმარებიან და იქ არ არის ასეთი, აი ასეთი ტკივილები, იქ ძალიან იშვიათად არის, აი შეიძლება რავიცი ათეში ერთხელ, მაგრამ ეს მონათესავისული. აქ არის კარმული ურთიერთობა, სადაც არის ტკივილი. და ის ტკივილი იქნება იქამდე, სადამდე ვერ ისწავლეთ. ხო და ამიტომაც გეუბნებით, რომ უნდა გაიგოთ რა უნდა ვისწავლო. აი იმას რო შეცვლით, ეგრევე ურთიერთობაც იცვლება, ხო? აქაც ეგეთი მომენტი მოხდა. აქ შეიძლება მოხდეს როგორი სიტუაცია, რატომ ვერ ივიწყებთ ადამიანთან, იმიტომ რომ ვერ დაასრულეთ. ვერ დაასრულეთ ამ ადამიანთან. Tkveni gza, ver da asrulet. Verts she gakvetili shileba ver gaiarot bolonde, adegit da shetsqvitet urtiertoba, kho? Archevanis tsin da adegit da ar minda me aseti siqvaruli. Ar minda, kho? Magram shetsqvit urtiertoba shetsqvitet da ekha nakhat ra dgheshi khard, zikhar da elodebit. Mains pikrupt mag adamianze, mains verushut magas gulidan, rato, imtorom ვერ დაასრულეთ იმასთან ურთიერთობა და არ გამიკვირდება რომ გავიდეს დრო და ეს ადამიანი ისევ დაბრუნდეს თქვენთან. ან მოხდება კიდე როგორი მომენტი, შეიძლება დაუშვათ ამ ადამიანთან არაფერი არ შედგეს, შემოვიდეს სხვა ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რომელთან იქნება უფრო ტკბილი დასაწყისი, მაგრამ გაკვეთილი იგივე, ანუ იგივე მარაღაცებში, ну, გაუგებრობა მოხდეს რა. Da. Mere, imitom ați zis, a fost rare, sunt ყველა ქალი ერთნაირი, sunt ყველა კაცი ერთნაირი, არ არის ერთნაირი. Უბრალოდ თქვენ თუ ვერ გადიხართ ბოლომდე და ვერ ხვდებით რა უნდა გამოვიარო იმ ადამიანთან, რატომ აქ ასეთი მწარე ურთიერთობა, როცა ადამიანი მიყვარს, არ შემიძლია რომ ის გარეშე გაუშვა. ეს ადამიანი არ შემიძლია ერთმანეთის გარეშე, მაგრამ ერთადაც გვიჭირს. ვაიგეთ რა ხდება, აი ეს არის ის, რომ რაღაცა და იმიტომ გეუბნებით, მოუსმინეთ პარტნიორს. Ხშირ შემთხვევაში ის თვითონ გეუბნებათ რა უნდა გააკეთოთ. გაიგეთ? და როცა თქვენ მაგას მოусმენთ და მიხვდებით, მე იქნება სიტუაცია შეიცვლება. აი აქ არის საეგეთი მომენტი რა, როცა თქვენ აქ არ არის დასრულებული და იმიტომ გეფიქრებათ ადამიანზე და კიდევაც გეუბნებათ, არ გამოვრიცხა, იმიტომ არის რომ ზიხართ დაუშვა და აი ვერავის ვერ უშვებ ჩემს ცხოვრებაში, ხო? გადის წლები, ვერავის ვერ, რატო ვერ უშვებ ცხოვრებაში? იმიტომ ვერ უშვებ, იმიტომ რომ აქ არ არის დასრულებული. ან მოიზიდეთ გეუბნებით იგივე ნაერს. გაიგეთ რა ხდება? ამისათვის რომ გაიგოთ რამე, უნდა შეცვალოთ რა ეს სიტუაცია, იმიტომ რომ აი ნახეთ რა დღეში ხართ ეს ადამიანი, იმიტომ რომ ჯერ გულიდან არა გაქვთ გასულული ეს ადამიანი და ამაზე ფიქრობთ. Amaze, pentru ai, nu, tu are beugea mea snie, ce am video și la snie și nas, ho? Intru are ale de asrule buri, maze, nu, zade verușuept, verușuept, sud când te-au și triale să se dăne, su. Mai de ce moment vers? Adică să ne ratăm. Nu mori de hla, n-a fost chidem. Picre, iertconia, văd. Să te să dăm în ies când ce ai pică tu situația e gătținut. În acu tehla. Am situația e zehla, ho? Ori veni ras picrop tu că. Dacă, ies coco. Ies bice. În acu.
Raspicrops, tkven, aka kogu raspicrops. Bat kvens shoris ekhla da da kidev kitkhote kha chven daros ratom ar shegizliat daivitsqo da ushut es adamiani kho ai ratom da kide ra ma intereseps kha itset is rakvia ai tkventvis es urtiertoba ra aris ekhla ai tkventvis ai ratom pikrob tkven tkventis ra da es adamiani tu vobshe saetot magisis ra aris es dasruuda tu kide pikrob segas nakhot. Так, нахуй, нахуй, нахуй. Угу, ай, хогит харит. Узило гаме. Чудо твар. Ძალიან нервиулуп. Да, ასე შემდეგ, ხო? Ну, ეს ადიქსენით, ეს ახლა ეს არკანია, თქვენი მდგომარეობა. Имитом пикропт су. А, актрис, ну, марташ გეუბნები, ძალიან დიდი განცდები აქვს. Ara აღნიშნულობა ეცეთ რა შეიძლება ხანომე აგიხსერეთ თქვენ სიტუაციაზე ara აღნიშნულობა რამდენი ხანი გავიდა თუ ვერ გაუშვით გულიდან ესე იგი ჯერ არ არის ბოლომდე გავლილი სიტუაცია რას ფიქრობთ თქვენ გინდათ რა თქმა უნდა გინდათ რომ უკვე დამთავრდეს ეს სიტუაცია და საერთოდ უფრო კარგად იყოთ კი ბატონო ანუ აქ რა არის ეცეთ ახლა პრინციპში პოზიცია ცუდი კი არ არის იმიტომ რომ ну ცუდი რა მხრიდან მიძახე ეცეთ თქვენ აი აქ ძალიან ნუ ცდილობთ ყოველ შემთხვევაში გამოსვლას ამ სიტუაციიდან. გაიგეთ, აი ცდილობთ რომ უკვე აღარც ვიფიქრო, აღარც ესე ჩემი საქმე დავკავდე, ხო? ანუ გრძნობთ რომ უკვე დროა, რომ უნდა ვიყომე და უშოთ აი ხო, ნუ ესე ამას ურჩევ ხოლმე გოგოებს, ყოველთვის ვეუბნები რომ გადაერთე შენ საქმეზე, გადაერთე. Არ არის საჭირო აი ეგეთი გულიერ ვეთ ცოტა რაღაცა ისწავლეთ. აი ეგეთი, აი ასეთ მდგომარეობაში ჯდომას ჯობია რამე წაიკითხოთ და უფრო განვითარდეთ. უფრო კარგი იქნება თქვენთვის. აჰა. Ну, პრინციპში აქ არის როგორი მომენტი. უკვე თქვენ ხო ცნობიერ დასასრულს მიუახლოვდეთ. გაიგეთ რა ხდება. კი ფიქრობთ, მაგრამ ხართ ისეთ ენერგიაში, როცა მართლა ახლა გაწუხობთ ეს თემა, ახლა ну, არა ხართ ისე რომ თქვა, არ გეფიქრებოდეთ, მაგრამ უკვე აქ კარგი პოზიცია რომ მომწონს იმით რომ თქვენ ცდილობთ ყოველ შემთხვევაში გამოსვლას ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ ხვდებით რომ უკვე ну რაღაცა დასრულდეს რა, დასრულდეს. მაგრამ კიდე ნახეთ აქ როგორი სიტუაცია არის, აი რა საინტერესოა ნახეთ, აგერ არის ლომი, აგერ არის ხარი, ნახეთ როგორ უყურებენ. შეიძლება თქვა ერთმანეთთან გაბრაზებულები არის, მაგრამ მაინც ერთმანეთის მხარ ერთმანეთს უყურებენ რა. ანუ აქ არის სიტუაცია როგორი იცით, გვეცნობი რა თქმის მიუხედავად რომ თქვენ დაუშვით ასეთ ну შეიძლება დაშორდით არასასიამოვნოდ, შერიგება მაინც გინდათ. აი აქ იქნება ეგეთი პოზიციაც რა. Ну თქვენ ელოდებით, აი აი აქ ადამიანი რომელიც დგას და ელოდება დაბრუნებას. ახლა ვკითხოთ ჩვენებში საერთოდ ახლა ამისი პოზიციაც ნახოთ. ელოდები თქვენ დაბრუნებას. მაინც შეიძლება ფიქრობთ რომ რაღა აზრია, მაგრამ მაინც გაქვთ ეგეთი პოზიცია, ხო? და მოდით აბა ნახოთ ბიჭის. აი ესეც ნახეთ რა როგორი სიტუაციაშია. ეგ ამას არის ის რა გააკეთეს რა, იმიტომ რომ ამასაც აქ დამოკიდებულება ხათაშორის, ну, თქვენ ხო თქვენ ურთიერთობაზე გვაქვს ახლა საუბარი, ხო? ესეც ისეთ მდგომარეობაში იმანს არის ეს, რომ მაგას რო კითხო, და გავიწყა თქვა ეს გოგო, ჯავიცი კითხოს რა, არც იკითხა, არც აკეთებს რა, ну, მეფიქრება. აი ეგეთი რამეა. აჰა. Ну, აქ ახლა ну, ხეთ ახლა ეს მილაპარაკება მაღალი არკანები. სხვათაშორის მე არ შემიძლია თქვა, რომ ამ ადამიანისთვის ეს არის რაღაცა უმნიშვნელო სიტუაცია. Ара. Имитом, რომ რა არის, იცით, ახლა წარმოიდგინეთ, იცით. აქ არის აი ეს ვერსია, მე თუ აი დავიდან რო იყო ვერსია, მე რო გითხარით თქვენ, რომ
შეიძლება აი აქ სხვათაშორის ამ ადამიანისგან იყოს შეთავაზება ცოლად გამომყევი და თქვენ უთხარით უარი აქ ვიღაცის ეს სიტუაცია იქნება და ეხლა ეს არის როგორც ეს ფიქრობს რომ თამამოცული ხა და მე რეგეთ თორე ზარ შემიძლია ხო Ho, nu rău, așa, acrobați, este lisură, dar ușor de așa. Scădăși ori, zâmă, este spicropsură, răgază șanse are, că usamartluba moșta, maga răgază perioade, agdasrunda, dar scădăși ori, este demenis, am, este zilude, bă, răgază șanse. Îmi te rog, tcun zeigă picrops, este demen, da, aia uiciule, tcun, da, ușor, surate psatvali, repsho. Răgăța informație de cuvinte a intereseb, simt rog, chiehla, rogit, rog, a care sunt prorocuri momente, etc. Roca, adamiani, aptovane buliari, scuinit, ra, nu, raza sunt urob, zahedes, mostron, salien, da? Vagam, cred că nu bi era, tehla, a iec, nagat, actit cos picrops, roșeid, libera, mi mohte, snu, idet, ca șanse. Vagam, eciuiac, da, cred că nu bi era, picrops, ro. Raga unde e jos? Ai egit raga svale bade momente, abe. Mai este ce se rare. Nu. Logic, la drum. Ak rare. Ai, ce crede? Igi e situația că e manda asula. Manda asula o la per. Da, meci, abe, disfa situația. Ехла ეს რო გითხრათ, აკა მოხდა რაღაცა მაგისტრალს, ეს ის მოხდა რაღაცა უსამართლობა. Da, tkven darchet, ehla magisi, ai rogor gitkhrat es otsnebat. Eget, ai otsa i otsnebes, ragdeba ak tkven shoris. No, ehla. Ak itsit rogori tema, itet kos minda tkva, ro ai kargi mogonebebi darcha. Svata shoris. Bevri, bevri. Da, are situația, are ali da srulebuli situația. Ai rați githare, cred că ak da srulebuli, urtier, tuba are ali. Intr orives gepi crebat, orives gindat, oriveni elodebit, da, ar certiet, oba carate s-ar rachet, e zar să mă cumedeps. Ai care s-ar rachet, când da svet, uite, nu e ha, certini. Magram, ak șansi ares. Salin didi șansi ares. Imisiro, da, ușot, Rami șeit slavos. Nu ca ai multe te abavna, pe te hlaciun, dar mașin schit hot. Sair tot. Kvintis. Unde te așa schit hot? Are stoare, are șanse, roies urtirtuba, act. Nu am dat drum testat. Ai să dai mie un conț favor de așa, da? Tu ari de ristis. Chis, că te șeris, n-a fost rasa. Ui, ai ras githare, tavșe. Ai ras mie githare, tavșe. Ai amas aici, nu-mi zustat. Ai să ai ras poziție. Asi procente. Ac situația și ițuleba. Ac arari dam tavrebuli. Arari te așa întotdeauna și arari dam tavrebuli. Imi tomas gepi crăbat. E să ari subralot, ari aerogul moment. E să troța... E să ai dans David, scot, ram. Raz githarit. Imi tomas gepi crăbat. E să adam ac adamian zentru, ac da arari de sa srule. Arari te așa întotdeauna și... E să te neni, nu, situația da brundeba. Dar o da brundeba. Vinga pe te spirul în albici scocotul. Deci, tu scoara mă mohteba. Ac n-ar fi drahteba. Ama se șinie. Romie, magaz, nu, e șinie, ca nu, rugur. Este pe grup, rotcoen ar fi argindat, rotcoen da asrule, ca curtier tuba. Amitom,
și răcăța შეიძლება მოხდეს ისეთი სიტუაცია, ან ერთად სადმე შეხვდებით, ხო? Შეიძლება საერთოდ ბოდიში ტრაქტი გაცილებული. Შეიძლება აქ ან საერთო ნაცნობები ყავთ, ხო? Ან რაღაცა წვლილება იქნება, ნუ რაღაცა ან ხალხ მრავლობაში სადღაც მოხვდებით თქვენ, ან უგებნებით ხო, ჩირის მეგობრებით თქვენ რაღაცა სიზავთ. Ако когоი მოქმედებს სხვადასხვაშორის, აი ხოლმე ვერც რო თქვათ რა არა, შეიძლება ისეთი რამე უცბად ჩაიდინოთ, რომ რასაც არ ცელოდებით, იმიტომ რომ ამას ეს ფიქრობს, რომ თქვენ აღარ გინდათ ურთიერთობა. გააგიდეთ, იმიტომ რომ მე აქ ვარაუდობ ის უფრო, რომ აქ გოგომ დაასრულა. Აქ გოგომ დაასრულა და ისე დარჩა, რომ ეს იმიტომ გამოვიდა, ის მე 12 არკანში პავიეშენი რა, ანუ ვერ გავიგე რა მოხდა. გააგიდეთ, ანუ თან აი ნუ არ არის გარკვეული ამისთვის ეს სიტუაცია, ვში ვერ ხვდება რა მოხდა. Ну, ვერსუს, ну, მაინც ყოველ შემთხვევაში ბოლომდე გარკვეული არ არის ეს სიტუაცია. გაიგეთ რა ხდება? Ამიტომ აქ უფრო გოგოსგან ექნება რამე. Ანუ როგორი თიმაა, იცი, ვინც დაკარგა, იმან დააბრუნოს. Აი, ეგეთი სიტუაცია არის, და რას მოიტანს მე ეს ურთიერთობა? Ამათ რას მოიტანს? Ამათ რას მოუტანს, რას მოუტანს და იმას, რასაც არ ელოდებით. Აქ ექნება კომუნიკაცია სხვათა შორის. Აქ კიდე როგორი სიტუაცია არის, იცით რატომღაც კიდე არის, რომ შეიძლება ან თქვენ წახვედით სადღაც, ან ეს ადამიანი აქ მანძილიც არის, გაიგეთ, თქვენ შორის შეიძლება იმ მანძილმაც რაღაც გააკეთა, რომ შეიძლება იყო ურთიერთობა დაუშვოთ რამე და ნუ ვითარდებოდა, მაგრამ მერე უცბად მოხდა ისე, რომ თქვენ რაღაცა მანძილმან გზამ დაგაშორეთ, გაიგეთ რა ხდება, მაგრამ და თითქოს აი დავკარგე, მაგრამ ვერ ვივიწყებ. აი ეგეთი თემა არის აქ. და შეიძლება ნუ ყოველს თავისი ისტორია აქვს, თქვენ რაღაცა უთხარეთ, თქვა, რომ თუ მასია, მაშინ დავასრულოთ, ხო? ან ეჭვიანეთ, ან ეგეთი რაღაცა. მაგრამ აქ ახლა კომუნიკაცია უნდა აღდგეს. მაგრამ თუ აქ რა არის, თუ თქვენ არაფერს არ გააკეთებთ, ხო? და ასე აქ თქვენზე დამოკიდა, გოგოზე დამოკიდებული, სხვათაშორის და არაფერზე. ეს ურთიერთობა გაგრძელდება თუ არა, იმიტომ რომ თუ გოგო არაფერს არ იზამს, მაშინ არც არაფერი არ იქნება, თუ ჩუმად იჯდება, ხო? თუ არ იზამს და თუ ხო და მე კი. Ну, ай, აქ არის კიდევ ასე სიტუაცია, სადაც ვინც გა, ხო რა გითხარით, ვინც გააფუჭა, იმონ და აღდგეს. აი, იმიტომ არის, რომ მე გეუბნებით ზოგჯერ, როცა არ არის აქ არაფერი ისეთი საშიში, რომ თქვენ თვითონ დაუშვათ, მოიკითხოთ ადამიანს, თქვათ, როგორ ახარ დაუშვათ. მე რა მოხდა, ხო? მე ნახავთ იმის რეაქციას, იქნება და აი მამის რეაქცია რა იქნება, რომ იწერო თქვენ. გაუკვირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ მაგრად გაუხარდება. მაგრად გაუხარდება, კი. დავიდან აი ნუ რამას ნახავთ, ამასაც ენადრებს და ისა და ის ჩემი გროლევა ნიჩი ოთა. აი. აჰა. ამასაც ენადრებთ, მაგრამ არ იცის, აი მაგრამ აზზე არ არის თქვენ როგორი რეაქცია გექნებათ, მაგრამ ამას უნდა აღგენოთ ერთობის ნახავთ და დავიდა. მეტრო ისეც ნერვიულობს და უნდა შერიგება. აქ საზღარგარეთ ხარ, სადღაც ეთქობა, ნუ ან საზღარგარეთ, ან მანძილი არის რაღაცა. აქ სრული გაუგებრობა მოხდა ამ სიტუაციაში, გეუბნებით და გაუგებრობა როგორ ახლა შეიძლება იყოს მიზეზი და იმიტომ თქვენ ახლა დაუშვოთ ეს მომენტი ესე განვითარეთ, მაგრამ იმიტომაც გეფიქრებათ, გითხარით ახლა, ხო? იმიტომ რომ თქვენ ბოლომდე ჯერ არატავ გასრულებული აი აქ ურთიერთობა. Ну, ეს სული, ანუ კონტრაქტი ხო გაქვთ თქვენ სულის? აი და არ არის გასრულებული და ამიტომ ეს მაქს არ ზინავს, ხო? ეს არ დაგაძინებს. ეს არ დაგაძინებს. ეს ყველა ვარიანტში გამოჩდება და კიდე რაღაცას ენას აგაფური აგებს, იმიტომაც არ ვერ ისვენებ თქვენ. იმიტომ რომ და არ არის დასასრული აქ. აი, აქ არის სრული პაუზა. და ეხლა ეს რომ მიწერო თქვენ გა, ну, ჯერ ვერც გაიგებ რა ხდება, მაგრამ მაგრად გავხარდება, შემიძლია გითხრათ. და ძალიან
შეიძლება აქ აქ პაუზის მერე მართლა ძალიან დიდი ცვლილება იქნება ურთიერთობას, რაღაცა გარდატეხვის მომენტი მოხდება, კი. მაგრამ ჯერ რიცა ნახეთ ახლა მოდის და ეს გიხუროს, ჯერ არ გვაჩვენებენ რა იქნება, არ არის საჭირო, ეს არის ბედის თემა და აქ არის დამოკიდებულები. აი შეხედეთ, всё. ეს არის კარმული თემა, აქ უკვე აღარც გავხსნი, იმიტომ რომ 4 ისეთი არკანი გამოვიდა, რომ მითხრეს რომ არა. Ну, агар არის საჭირო, რომ შენ ახლა კიდე რამე გაშალო, იმიტომ რომ ეს არის ამათი გზა, აქ ურთიერთობა აღდგება აუცილებლად, როდეს არ მეუბნებიან, მეუბნებიან ის, რომ რაღაცა პერიოდი დასრულდა. მოხდა პერიოდი, აქ შეიძლება დიდი ხნის პაუზაც იყო ურთიერთობაში, აი, თქვა განკურნების პროცესი და ახლა კიდე უნდა აღდგეს, მაგრამ როდეს არ მეუბნებიან, აქ ჟრიცა გვიფარავს რა. არის ეგეთი მომენტი, იმიტომ რომ რა არის ისეთ შეიძლება შემთხვევაში არის, როცა დავუშვი კარმულზე რომ შლი, აი ეს ჟრიცა, ანუ კორუნი ხალი მიხურავს, იმიტომ რომ არის ესეთი შეიძლება კიდე ნაბიჯები თქვენს ურთიერთობაში, რომ იცოდეთ იქ არ შეხვალთ, მაგრამ აუცილებელია რომ თქვენ ეს ნაბიჯები სადაც გაიაროთ რა, და იმიტომ რომ მე ეს თქვენთვის არის კარგი, თქვენი სულის ზრდისთვის არის კარგი და აუცილებელი, და ამიტომ მაღალი ძალები მეუბნები, ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ ჯერჯერობით ნუ ჩქარობ, ახლა აქ ყველაფერი უნდა მიდიოდეს თავისი გზით, ასე ვთქვათ. Ну, არ არის ესეთი ადვილი გაშლა არისო დღევანდელი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ბევრმა თქვენ თაგანმა მიხვდა, რატომ გიფიქრებათ მაგ ადამიანზე. აი ესეთი მიზეზი არის რა. ესეთი მიზეზი ვამე რა, კარგად მიდეს ეს კამერა. მოგრიცილე, კაი მაპატიეთ გოგოებო, რომ რაღაც კიდე მოგრიცა. რო შევედე გაშლაში არ გავაკონტროლე რა უშეს. Всё. ამე დავასრულოთ. მე მიყვარხარ ძალიან, ძალიან ეს მიყვარს ის მომენტი, როცა თქვენ წერთ, რომ აი იცვლება ბევრი რაღაცა თქვენ ცხოვრებაში ჩვენი გაშლების მერე. ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და ხო ჩემო თუ ხა კიდე უნდა მეთქვა რომ ხა ვინც ну შემოც გუგლებს მე ახლა კომენტარებში თქვენში მე ვერ პასუხობთ, პასუხობთ ხომ ასე ვიდეოთ ხო, და ძალიან მიხარი როცა წერთ თქვენ ისტორიებს და თქვენს აი იმენა კომენტარებში რა, ამიტომ რომ ბუდიზ გიხდეთ იმათ ვინც პირადში წერს და მე ვერ პასუხობ გუგლებს, ძალიან ბევრი ხარ ღმერთმა მიმრავლოს თქვენი თავი, რომ შემ რა მხრიდან გიძახი ციფრი, რომ ეს შემეძლოს დაგიხმაროთ რა უფრო მეტ ადამიანს, და მაგრამ მინდა რომ ბედნიერები იყოთ, ყველა კარგად იყოთ, მაგრამ მაპატიეთ, რომ თუ პირადში ახლა თქვა ვერ პასუხობთ ისე როგორც აი ну дро არა მოჩემო სიხარულე, მაგრამ ამ დროს ყველა ძალიან მიყვარხარ და ყველა ძალიან გაფასებთ.